ყველას, დიდი ხანია ვიდეო არ დამიდებია და მოკლედ თამაშის სახელი არის ეს და ასეთი ლოგო აქვს და იცოდეთ როგორიც არის. ყველაფერი აწერია ძმო, ასე ჩაწერეთ და ამოგიგდებთ და მერე გადავიდეთ ვიდეო. ახლა გადავიდეთ ვიდეოზე. მოკლედ ალბათ ეს თამაში ძალიან ბევრს გიყვართ და იცით და მოდით დაველაპარაკებთ. ყველაფერი არის. მოკლედ ავხსნი ახლა ყველაფერს. რა არის kill? ნუ ეს არის kill, არის rare, epic და შანსები. ყველაფერი legendary, mythic, gold class, generational თუ რაღაცა რო არის და კიდე mastery, ლოტი და ლივინიოა. ახალი გამოსულიც არის სანტა ლივინიო და გასწავლით დღეს ამ ვიდეოში, ვისა ოღონდ ჰეითერები არ გამოგვიყვეთ, რომ ჩვენ ვიცით რომ რაღაცა და რაღაცა. ბოტა ისე არ ჩაითვალოთ რა, რომ ეს რა არის რაღაცაო. მოკლედ ამ ვიდეოში ჩვენ ავხსნით ნაგის თუ როგორი ძალები აქვს და დანარჩენ სხვა ტუტორიალს მეორე ნაწილში გადავდებ, თუ რა არის ეს ყველაფერი. მოკლედ აქ გვაქვს საჩუქრები, ის შედეგადაც შეგვეძლება crate-ში გადავიდეთ და გავახსნათ და მე აქედან მაქვს გოლის ეფექტი და ეს one, ანუ ერთი first spin, ანუ festival spin, ანუ მითიკის სპინი. მოდი დავიწყოთ თამაში. დავიწყეთ. მოკლედ შევედით თამაში და ყველაფერს აღნიშნე ზოგადად. ეს არის ის რაფე, მოკლედ run რო აწერია იგივე რან იკითხება. ეს არის ის რაფე, მეგობრებო. ეს არის დრიბლინგი, აი Q როგორც იკითხება Q. და ამით შეგვიძლია ოპონენტი როცა მოვა და როცა შემოგჭიხავს, თავი დავიცვათ თუ რაღაცა და ვერ შემოგჭიხავს და ვერ წაგვაქვს მას ბურთს. ახლა განვიხილოთ dash. მაგალითად ბურთი უნდა იყოს აი აქ. და რამე თუ მეშლება, თქვენ გეცოდინებათ. მაგალითად ბურთი რომ არის აქ და აი ასეთ რაღაცას რო გავუკეთებ, რომელიც ან გააგდებინებ, ან ამას იზარდ. და აქ რო წერია trap. ნუ ეს რაღაცები არის პასი და აგერ არის kicks, დარტყმა. ამას თუ დიდი ხანი დავაჭერთ და მერე კიდე დავაჭერთ, დავარტყამ და გოლს გავაკეთებ. მას დღეს დავაგდე და აქ არის ემოთები, შეგვიძლია გავაკეთოთ ემოთები. კიდე სხვა ემოთები, აი აქ არის ემოთები. ეს ემოთი და ბევრი ემოთი კიდე. და ნაგდებაც შემდეგ ნაწილში იქნება თუ როგორ უნდა ნახოთ ემოთი და რა. მაგრამ თქვენ ნახავთ მაგამდე. კარგი, ახლა ტრაპი განვიხილოთ. რა არის ტრაპი? ნუ ეს დრიბლინგი, ემოუთი და shift არ აღვიხსნია. Shift არის ასეთი რაღაცა. ნახეთ, აქ არის დარტყმა. ანუ ერთ ადგილზე არის ეკრანი გაშიშებული არის. ასე ვერ ბიზანთ რა, ჩვენ სახეს ვერ დავინახოთ და shift-ს რო დავაჭერთ. ჩვენი სახის დანახვა შეგვეძლება, აი ასე შეგვიძლება და როცა ამაზე გვაქვს დაჭერილი, ვერ დავინახოთ ასე. იოლად. რაღაც ეგეთია. მოდი ახლა განვიხილოთ ტრაპი. რა არის ტრაპი? მოკლედ, შორიდან არ მგონია რომ ბევრს გამოგივიდეთ, მაგრამ როცა საჯარიმოში მივალთ და უბრალოდ დავაჭერთ ტრაპს, შუტს არ დააჭეროთ, იმიტომ რომ ნახეთ რა შვება. არ უტყავს. ტყუილი რაღაცა. ჩემთან არ ტყავს, თქვენთან არ ვიცი. მოკლედ, ეს იყო ტყუილი ტრაპი. ეს არის flow. Flow-საც შემდეგ ვიდეოში განვიხილავთ. ბევრი რამე სკილი ვიცი. მოკლედ ერთ-ერთი სკილი არის ეს. ძირში არის, ძირში ასე ვქნათ ეკრანი და თუ არ გვაქვს Q, ასე უნდა დავაჭიროთ. კიდე ერთი და ასე უნდა ვაჭიროთ. მაგამდე ის გაიხსნა. ასე უნდა ვაჭიროთ მოკლედ და ოპონენტი ვერ წაგვართმევს ბურთს. კიდე ერთი სკილი არის ასე დარტყმენ და ასე რაღაც თავი და კიდე ერთი სკილი კიდე პლუს. როცა წავალთ, ასე რომ ავაგდებთ, ოპონენტი ვერ დაიჭერს ბურთს და შედეგად მივდივარ წინ. Dash-ი ასეც შეგვიძლია და მოდი ახლა გაჩვენეთ ტრაპის ნამდვილ შუტს. ამ დარტყმას. მოკლედ ტრაპს რო დავაჭერთ, მაღლა ავიხედები თუ გინდა არც აიხედოთ, ისევ kicks დავაჭერთ ამ დარტყმას და ბუმ, დაარტყამ და დაარტყამს. ისე არ უტყამს შუტს რო დააჭერა. ეხლა მოდი განვიხილოთ awake. რაც კარგია სხვათა შორის და მე მომწონს ნაგის awake. დაგიბრუნებით. მოკლედ ნაგის awake არის ასეთი. 俺やってみる。 და ცოტა სიტყვები იმაშვება, ასე რჩება და უბრალოდ თქვენ დაიგივეთ. მოკლედ awake როგორც ხედავთ ქვემოთ ლურჯი თავდება, ამიტომაც ჩვენ უნდა მოვასწროთ და უნდა დავაჭეროთ I am ნაგი. და აი ასე უნდა და. ამას რო კი არა და ამას უნდა დავაჭეროთ, დანარჩენები ისედაც აქვს. მოკლედ ამას დავაჭერთ. 瞬間吸収。ოღონდ კარებს დაუმიზნით. სხვაგან არ დაუმიზნით, რომ ვერ გაიტანეთ. 凪清志郎だ。აჰა, ვერ გაიტანეთ. ძმაო, როგორც ყოველთვის. მაგრამ ისე შეიძლება შანსები არის, რომ გაიტანეთ. მე ვერ გავიტანე. თქვენ შეიძლება გაიტანოთ ისე flow. ბევრი flow არის, მაგალითად გასწრაფებს დარტყმას უფრო მეტად, მაგალითად evade გინოს თუ რაღაცა რო არის, უფრო 20 მეტს, ანუ გეხმარება რომ უფრო გაძლიეროს დარტყმა და უფრო ძლიერად უტანს. მე დავსპინე და დაიკიდეთ crow, რომელიც არ ვიცი რა არის ზუსტად. და ასეთივე არის რა მოკლედ. ბევრი სქილია, კარგი თამაშია, მე მომწონს და თითქმის ყოველ დღე ვთამაშობ. და ლევებში წავდივარ TikTok-ზე და იცოდეთ. On მეორე არხზე JX ძაღლოკა, JX ძაღლოკა ასე მაწერია. ჩვეულებრივ ინგლისურად პატარა ასოებით. ოკეი. ჰეითი არ დამიწყოთ რა, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მინდა რომ ესეთი კონტენტი იყოს რა, ჰეითი ძალიან გთხოვთ არ იყოს, იმიტომ რომ მეც ვიცი რომ აი ბლატავისავეთ გამოდის, მაგრამ მე მინდა რომ არ ვიბლატავო და უბრალოდ სხვებს რაღაც იცოდა ვასწავლო რა, იცოდეს რა, რომ ეს შეიძლება არ იცოდეს ერთ ადამიანმა ერთი რაღაცა და ერთი რამე მაინც რო უთხრა რა. და ამისთვის მაქვს თორე ისე მეც ვიცი რომ ბლატავ და ცუდი ის არის რა, მოფიქრება და აზრი. კარგი, მოდი თითქმის ყველაფერს განვიხილავთ, ან ვერ განვიხილავთ, ნახოთ როგორი იქნება. მოკლედ, პირველი ავხსნათ quest-ი. მოკლედ აქ quest-ებს ვასრულებთ როგორც ყოველთვის, quest-ი აბა რა უნდა იყოს. მოკლედ აქ არის core 5 assist, ანუ დარტყმით უნდა გავაკეთოთ ასისტემი, ანუ მიცვეთ უნდა ბურთი ჩვენს გუნდელს და იმან უნდა დაარტყას. ოღონდ მე პრივატ სერვერზე ვარ აქ. არა, პრივატ სერვერი იმას ნიშნავს, რომ ხალხი არ არიან რა, არ მეთამაშებიან და მარტო მე ვარ აქ. მოკლედ. და გამოვცდი ანუ ვიდეოს რა. აქ არის პინები, რაღაცაები, კვესტები, რომ უფრო დაგვეხმაროს, რომ უკეთესები გავხდეთ და უკეთესად ვითამაშოთ. მოკლედ. ერთი არის Jet Headers 11-დან 2, ანუ აქ ორჯერ მაქვს მე თავით გატანილი, ერთჯერ მაქვს Break Ankles და Score Goals იგივე დარტყმა და გოლი. და მე 5-დან 5. მოკლედ აქ არის VIP-ს აქ მოკლედ უფროს გეძლევათ ერთი დრო. მაგალითად ახვალე 8 საათიან 8 საათიანების მერე ეს გაიხსნება, ხანდახან კოინებს გაჩუქებთ, ხანდახან 5 ლაქის იმით იშოვოთ სპინები, ქეშიანი ფული და ასე შემდეგ, ნორმალ სერვერს ანუ ნორმალ სერვერი არ ვიცი რას ნიშნავს ზუსტად, მაგრამ ახლა ნორმალ სერვერი. აქ არის next update sing და აქ sing-ს გააკეთებ ჩვეულებრივად. მოკლედ აქ არის შოპი, აქ შეიძლება იყიდოთ გოლის ეფექტი, players card და emoji. ახლა ავხსნი მე როგორ დავახსნე ის გოლის ეფექტი. შევდივართ აი ის მარჯვნივ, აი თოვლის ბაბუა რო არის რა. თოვლის ბაბუა რო არის, თოვლისგან გაკეთებული თოვლის ბაბუა. და აქ მოკლედ არის პასში, ყველაფერი არის, გადავართ quotes. აქ claim დავაჭირე, მაგრამ არ მომცა, მაგრამ თქვენ მოგცემთ თუ შეასრულებთ. და აქ არის სპინები და აქედან დავაგდე 1 2 3 4. აი ბოლო რო არის მეხუთე, 7% რო აწერია, აი ეგ დავაგდე. და იცოდეთ. ეს არის ფასიანი რაღაცაები, აი ლივინიოს card მაგალითად, იგენისაგენის. არის მოკლედ ყველაფერი. მოკლედ, ახლა ჩვენ უნდა ავხსნათ რომელი ავხსნათ. თითქმის ყველაფერი ავხსნით. ნუ მოკლედ დასრულდა რა. ესენი. ეხლა გასწავლით როგორ უნდა დააყენოთ გოლის ეფექტი, ემოუთები და ყველაფერი. მოკლედ შევდივართ აი 1 2 3 4 5 6 მე-6-ზე, ანუ ჩანთან რო აწერია ინვენტორი, მაგას დავაჭერთ. აქ ემოუთებს აგდებს და ემოუთები შეგვიძლია ნახეთ. ერთი შეგვიძლია მოუშალოთ. ეს შეგვიძლია მოუშალოთ. და ახალი დავაყენოთ. ახლა მოკლედ ქარდი გავნიშნოთ. რო გოლს გავიტანთ, ეწერება რამდენი გოლი გვაქვს, რამდენი ასისტი გვაქვს და რამდენი პასი გაგვიკეთები თუ რაღაც ეგეთებს გვიწერს. და აქ ბევრი ქარდი მაქვს მე. ახლა დავაგდებ დღეს ეს ქარდი, რაც იქი არის და ბევრი ქარდი არის აქაც მოკლედ გოლს ეფექტი არის. მესამე არის გოლს ეფექტ, ლეჯენდარი მაქვს მე და კიდე ბევრი. კიდე არის cosmetics. არ ვიცი რა არის cosmetics, მაგრამ არ ვიცი რა. ეს არის ბოლის, ბურთის სკინი, მაგალითად, ნუ არის ჩვეულებრივი როგორც განახლებაზე აკეთებენ ბურთებს, ისეთი ჩვეულებრივი მოკლედ და ეს არის ლეჯენდარი ბურთი რაღაც. აქ არის რობუქსი. რობუქსებია აქ საჭირო, თუ რაღაც ეგეთი. აჰა, დამიწერა რობუქსები. მოკლედ აქ ყველაფერი ჩავთვალ, აქ შეგიძლია ვაფშე არა. აქ შეგიძლიათ ნომერი დაიწეროთ. მაგალითად მე მინდა ნომერი დავიწერო. 10 დავიწერო. აქ არის სათამაშო სივრცე, სადაც ჩვენ თამაშობთ. აქ 6 დღეში არის update-ი. ქვემოთ რო არის 6 დღის, ანუ არის 6 დღეში update. რო შევალ და აქ უნდა დავაჭეროთ Q+, C არის ნახევარდაცვა. ის ორი არის შეტევა, სტრაიკერი, GK არის მეკარე და ალბათ თქვენაც იცით ყველაფერი. კაი, მოკლედ ახლა ავხსნათ, მოდი flow-ს ავხსნათ მაგრამ რა, flow-ს ავხსნათ და მოვიშოროთ აქედან flow. მოკლედ flow არის ასეთი რაღაცა, აქ ლეჯენდარი სპინები და სპინს left-ი გვაქვს, ბანძობა, რეარი სპინი. მოკლედ ეს არის ლეჯენდარი, მე ლაკი სპინიდან მაქვს გახსნილი. ლაკი სპინი არის აი სპინს left-ზე ზემოთ და მაგას რო დააჭერთ, ან ლეჯენდარს აგიდებთ, ამის დაგდების შანსი დიდად არ არის. და ან გენუს დაგიგდებ, არა ლეჯენდარებში, მითიკებში. მაგალითად მე მქონდა დემონ კინგი არ მქონდა. Awakening გენუსი მქონდა, ხო, 3%-ია შანსი დაგდების. ნუ ასეთი თემა არის და ახლა ქეში ფული დავხსნათ, მე 10 ლეველზე ვარ და მოდი ფული ავხსნათ. ფულით შეგვიძლია ვიყიდოთ ქარდები, გოალ ეფექტები და ემოუთები. კიდე რა ავხსნათ? კიდე ეს ყველაფერი ავხსნათ რა. სტილიც ავხსნათ. მესამეა სტილი და მეოთხე არის flow. სტილიაში არის ნაგი და აქედან შეგვიძლია ფესტივალი, ანუ მითიკის სპინი, რომელიცაც შანსი არის, რომ დაგვიგდოს შიდოუ, ნელრიო, აუკი, იუქიმა, კინგი. აქედან ყველა მაქვს დაგდებული დედასკეფისებით. ნელისაგი შეგვიძლია დავაგდოთ აქედან. გენოსინა, საი, კაისერი, დონ ლორენზო, ლოკი, ლივინჰო. ძალიან მასტერი ყველაფერი შეგვიძლია დავაგდოთ ფესტივალიდან და ასევე ლაკი სპინიდან და რეარ სპინს მე არ გირჩევთ. გეტყვით რომ რეარი სპინი მე არ გირჩევთ რეარ სპინს. იმიტომ რომ აი როცა გაქვთ მაგალითად კინგი, რეარი სპინი არ ქნათ, თორე აი ან რეარი საგის დაგიგდებთ, რეარი რა არის ჩემი კაცი. და ან ეპიკი და ყველა არ დასპინეთ მოკლედ რა. და თუ რამე ლაკი გიქნებათ, ეგ მაინც დასპინეთ. თუ მაინც და მაინც გინდათ ამ ფესტივალი, რა ვიცი. ნუ მოკლედ დღევანდელ ვიდეოში ნაგი ავხსენით, ყველაფერი ხოძე დავაყენეთ ნაგით. და ავხსენით ხო ყველაფერი ავხსენით. დანარჩენ ყველაფერს მეორე ნაწილში ავხსნით. კარგად, ჯიგრები ხართ, გულში ხართ. და ლაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ. კარგად. Bye.